გამარჯობათ, მოგესალმებით პატრიცემულო ტელემაყურებლებო. მე კახატორლიაშვილი ვარ, ეთერშია გადაცემა თავისუფალი სივრცე. დღევანდელ დღეს ჩვენ გვექნება საუბარი მუნიციპალიტეტის ახალგაზრდულ პროექტებზე, პროგრამებზე და იმ მნიშვნელოვან საერთაშორისო ურთიერთობებს, რომელიც გააჩნია გორის მუნიციპალიტეტს, რომელსაც ასე თუ ისე ნაწილობრივ კურირებს გორის განვითარების სააგენტო და ამ პროგრამებთან დაკავშირებით ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან გორის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ქალბატონი მარტა ბიბილაშვილი. მოგესალმები მარტა, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და ამავე სააგენტოს მთავარი სპეციალისტი ქალბატონი მაგდანა ჩიტაც. მოგესალმები მაგდანა, მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. რაც ჩვენ ამაზე ნაწილობრივ გორის საზოგადოებას აქვს ინფორმაცია, რომ ახალგაზრდული პროექტი განხორციელდა ამ მიმდინარე დროის განმავლობაში, როდესაც გორელი ბავშვებიც იმყოფებოდნენ პოლონეთში და პოლონელი ბავშვებიც სტუმრად იმყოფებოდნენ გორში. ეს ძალიან კარგი ურთიერთობებია, კარგი პროგრამაა, რომელიც ბავშვებს გაცნობის საშუალებას მისცემს, აძლევს, მათ შორის გორელი ბავშვებისთვის არის საშუალება, რომ ნახონ ევროპა, გაიცნონ იქაური კულტურა, ნახონ ღირსშესანიშნაობები, ისტორია, გაიცნონ ევროპისა, კულტურა. და აი მასთან დაკავშირებით მინდა კითხო პირველ რიგში, შენთანგან მოვიდე მაგ დაკითხვით, აი რა პროგრამა იყო, აი გორელებს რო აუხსნათ, რას გულისხმობდა ეს პროგრამა, რა კრიტერიებით მოხდა ბავშვების შერჩევა და როგორ მოხდა ეს ვიზიტი პოლონეთში და აგრეთვე საპასუხო ვიზიტი როგორ იყო? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ მსგავს პროგრამებზე და პროექტებზე ხელმისაწვდომობა ქონდეს გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ახალგაზრდებს და რა თქმა უნდა, მინდა რომ ვისაუბრო ამის შესახებ. ესე იგი, გასულ წელს 2017 წელში იცით, რომ გორის მუნიციპალიტეტი აქტიურად ცდილობს სხვადასხვა კავშირის დამყარებას ევროპის სხვადასხვა ქვეყანასთან, მათ შორის პოლონეთი არის ჩვენი ერთ-ერთი კარგი პარტნიორი ქვეყანა და გორის მუნიციპალიტეტი რამოდენიმე პოლონურ მუნიციპალიტეტთან, გუბერნიასთან, თემის დონეზეც კი თანამშრომლობს. ჩვენ და სასიხარულოდ ეს მუნიციპალიტეტები გვაძლევენ სხვადასხვა პროგრამაში ჩართვის საშუალებას. ერთ-ერთი ასეთი შემოთავაზება ქონდა 2017 წელს სასნოვიეცის მუნიციპალიტეტიდან. სამწუხაროდ რიგი მიზეზების გამო პირველ შემოთავაზებას ვერ აუწყეთ ფეხი, დროში ვერ ჩავეტიეთ, იქიდან გამომდინარე, რომ არ გვქონდა დიდი ფინანსური რესურსი და ფაქტურად შუა წელიწადში შემოგვთავაზეს თანამშრომლობა. თანამშრომლობა ითვალისწინებდა რამოდენიმე ახალგაზრდის გაგზავნას გაცვლით პროგრამაში მონაწილეობის მისაღებად. სამწუხაროდ შეუძლებელი იყო ბავშვების ტრანსპორტირების ხარჯების უზრუნველყოფა ჩვენი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე. თუმცა ჩვენ მუნიციპალიტეტმა თანამშრომლობა გააგრძელა პოლონურ ინიციატორ მხარესთან, ამ შემთხვევაში სასნოვიეცის მუნიციპალიტეტთან გავაგრძელეთ თანამშრომლობა, ქონდა საკმაოდ ინტენსიური მიმოწერა და 2018 წლის დასაწყისში ისევ პარტნიორებთან ქონდა საუბარი, რა შეიძლებოდა ერთობლივი ძალებით გაგვეკეთებინა ისეთი, რომელიც ორმხრივად საინტერესო და სასარგებლო იქნებოდა როგორც ქართველი ბავშვებისთვის, ასევე პოლონელებისთვის და შევთანხმდით, რომ გაგვეკეთებინა გაცვლითი პროგრამა პოლონეთის სასნოვიეცის მუნიციპალიტეტსა და გორის მუნიციპალიტეტში. ანუ ჩვენ დავაკონკრეტოთ, აი სასნოვიეცი, ეს არის ქალაქი პოლონეთში, რომელიც სამხრეთ პოლონეთში მდებარეობს და გორზე უფრო ორჯერ უფრო დიდი ქალაქია და ესეთი მნიშვნელოვანი ცენტრია ძველ დედაქალაქთან ახლოს მდებარეობს. და ნებისმიერი გამოცდილება რის მიიღება ჩვენ შევკვეწლო, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ამ გამოცდილების მიიღება. ამ შემთხვევაში ვითანამშრომლეთ სასნოვიეცის ერთ-ერთ საკმაოდ განვითარებულ სკოლასთან. სკოლამ შეძლო და მოახერხა თავისი რესურსით შემოეკრიბა სკოლაში ბავშვები, რომელთა ტრანსპორტირების ხარჯის უზრუნველყოფას ოჯახები გააკეთებდნენ პოლონური მხარიდან და შემოგვთავაზა, რომ ეს თავისი მოსწავლეები ჩამოეყვანა გორში. სამაგიეროდ ჩვენც აქ შემხოდრი ნაბიჯები ჩვენი მხრიდან იყო ის, რომ ჩვენც უნდა მოგვეძიებინა იგივე რაოდენობის ახალგაზრდები, რომლებიც ასევე მასპინძლობას, პირველ რიგში მასპინძლობას გაუწევდნენ პოლონელ სტუმრებს, ხოლო შემდგომში უკვე პოლონელები უმასპინძლებდნენ ჩვენს ბავშვებს. შევთანხმდით ერთობლივად იმ კრიტერიუმებზე, რა კრიტერიუმებით უნდა შეგვერჩია ეს ბავშვები და დავიწყეთ მზადება.
პირველ ეტაპზე ჩვენ შევქმენით და შევიმუშავეთ სააპლიკაციო ფორმა, სადაც ძირითადი მონაცემები გროვდებოდა ბავშვის შესახებ, ამას თვითონ დაინტერესებული ბავშვი შეავსებდა. ანუ ეს ინფორმაციის გავრცელება სკოლებში ხდებოდა ძირითადად სკოლების მეშვეობით. ანუ სამწუხაროდ იმ ეტაპზე ყველა სკოლას ვერ მოვაწოდეთ ინფორმაცია ინდივიდუალურად, თუმცა ინფორმაცია ჩვენ გავავრცელებთ გორის მუნიციპალიტეტის მერის Facebook გვერდის დახმარებით, ჩვენი სააგენტოს Facebook გვერდის დახმარებით. გავაზიარეთ ეს აპლიკაციები და დავწერეთ ამის შესახებ. ანუ საჯაროობა იყო დაცული, მე მაგის თქმა მინდა, რომ შეიძლება ბევრს მშობელს ან მოსწავლეს ჰქონდა სურვილი ამ პროექტში ჩართულისა, მაგრამ შეიძლება ვერ მათქვას, რომ მე არ ჰქონდა ინფორმაცია და ჩემთვის ეს პროექტი და ეს პროგრამა არ იყო ცნობილი. საჯაროობის მხრივ როგორ იყო ეს? აბსოლუტურად ხელმისაწვდომი იყო ყველა დაინტერესებული ადამიანისთვის. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ პოლონელებთან შევთანხმდით, რომ მონაწილეობას ქართული მხარიდანაც და პოლონური მხარიდანაც მიიღებდა 10 მოსწავლე და კონკურსი იყო თითქმის 1-4-ზე, ანუ 40 განაცხადამდე 39 განაცხადი იყო შემოსული. ანუ სურვილი იყო ძალიან. სურვილი იყო საკმაოდ მაღალი და ანუ პრინციპში იქიდან გამომდინარე, რომ რაღაცა საგარკვეულ ჩართულობას ფინანსური თვალსაზრისით ოჯახებიდან მოითხოვდა, ჩვენ არც გვეგონა, რომ ამ ხელა ინტერესი იქნებოდა. ამიტომ ნუ პრინციპში რაც შეგვეძლო ყველანაირად შევეცადეთ, რომ ინფორმაცია გაგვერცელებინა, თანამშრომლებს თხოვეთ, რომ სკოლებში მისულიყვნენ და ეთქვათ ამის შესახებ, თუ კი ვინმე საკონტაქტო პირი ყავდა, ვისაც შეხება ქონდა, არასამთავრობო ორგანიზაციები მყავს ხელმძღვანელობაში, შეხება ქონდა ახალგაზრდებთან, მათაც გაუზიარეთ ინფორმაცია, რომ არის ასეთი პროგრამა, რომელიც ხელმისაწვდომი არის გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის. ანუ აპლიკაციის შევსების შემდეგ აპლიკაციის ფორმები შემოვიდიოდა სააგენტოში არსებულ ერთ-ერთ მეილზე. მერე უკვე შევქმენით კომისია, გასაუბრება მოვაწყეთ ინდივიდუალურად თითოეულ აპლიკანტთან, იმის მიუხედავად, რომ ჩვენ თქვათ მაგალითად ნახეთ აპლიკაციის ფორმა ზოგი იყო ძალიან დაუდევრად შევსებული, მაინც ყველა ბავშვს მიეცით საშუალება, რომ გასაუბრებაზე მოსულიყო და შევამოწმეთ მათ უნარები, რამდენად თანხოდრაში იყო ის, რაც ვთქვათ აპლიკაციის ფორმაში ეწერათ. მოგდენ თუ არა ინგლისურ ენას საკმარისად კარგად, რომ კომუნიკაციის პრობლემა არ შექმნოდათ პოლონელებთან. რამდენად იყვნენ გაწყვეტინებინა ედან ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო ინგლისურის ცოდნა, კარგი ცოდნა. კი, კარგი ცოდნა და ამისაი ამას დაკავშირებით, აი რა ჩვენ აპლიკაციებმა ჩვენი ბავშვების ინგლისურის ცოდნის დონე როგორია ქალაქში, ეს მაინტერესებს. საკმაოდ აქტიური ახალგაზრდები ყავს, საკმაოდ კარგი უნარები აქვთ ენის თვალსაზრისით, ინგლისური ენის თვალსაზრისით, თუმცა არიან ბავშვები, რომელსაც კიდე ანუ ჰქონდათ სურვილი, რომ ჩართულიყვნენ პროგრამაში, თუმცა მათი ცოდნის დონე შესაძლებელია თეორიულად რაღაცები იციან, მაგრამ კომუნიკაციის უნარები ქონდათ. ანუ პრაქტიკა აკლიათ, ეს ბუნებრივიც არის. და ეს ზუსტად ესეთი გაცვლითი პროგრამები მათ ამ ენის ბარიერის პრობლემასაც უხსნის და უფრო აუმჯობესებს, რა თქმა უნდა, ურთიერთობას. რა თქმა უნდა, ნაწილობრივ. ხსნის და სიტამამეს აძლევს. ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ასევე მე მინდა თქვა, რომ ახლა ენის შესწავლასთან მიმართებაში, აი რუსული უფრო, რუსულმა უფრო ადრე, რომელიც ხო პოპულარული და ყველა უნდა ყველა მიცოდა, გადაინაცვლა მეორე ფლანგზე და ახლა ინგლისურია ძირითადი საერთაშორისო ენასაც სწავლობენ. იყო შემთხვევები, როდესაც ბავშვებს იყვნენ აი საკმაოდ გახსნილი კომუნიკაციის თვალსაზრისით, ანუ კომუნიკაციის პრობლემა არ ქონდათ ინგლისურ ენაში, მაგრამ ცოტა სხვა ფაქტორები არ უწყობდათ ხელს, რითიც აი მაგალითად შეიძლებოდა გაგეშვა ბავშვი და დისკომფორტი შექმნოდა იქ დიდხანს ვერ გაჩერებულიყო, რაც რა თქმა უნდა პროგრამისტვის იმ ვადაზე ადრე გაშენდა სრული დაბრუნებისა, რაც მაგალითად პროგრამისტვის შეუძლებელი იქნებოდა. აქედან გამომდინარე, საკმაოდ ბევრი კომპონენტი გავითვალისწინეთ გასაუბრებებისას. გასაუბრება არ ჩატარდა ინდივიდუალურად ერთი ადამიანის მიერ, სამი ადამიანი იყო პანელში და სამი ადამიანის ცალცალკე აფასებდა წინასწარ შეთანხმებული კრიტერიუმების მიხედვით, მერე დაჯამდა ქულები და საუკეთესო ქულების მქონე ბავშვების. ანუ ფსიქოლოგიური მომენტიც ჰქონდათ გათვალისწინებული ბავშვებისა, რომ აი პრობლემები არ შექმნოდა თვითონ პროექტს, რომ ვიღაც ბავშვს არ მოძდომებოდა ადროზე ადრე წამოსვლა და პროტესტი. დიახ.
ასევე იყო საუბარი იმაზე, ხო რა თქმა უნდა ჩვენ რადგან მასპინძლობა ოჯახებს უნდა გაეწიათ, გასათვალისწინებელი იყო ოჯახის კომპონენტი, შესაძლებელია ბავშვს უნდა წასულა სადღაც სტუმრად, მაგრამ რამდენად არის ოჯახი მზადრო სხვა ბავშვი მიიღოს და ერთი კვირა გააჩეროს თავისთან. ანუ ვინც მიდიოდა ის ბავშვი იმ ოჯახს უნდა მიიღო ასევე სტუმრად პოლონელი ბავშვი. იგივე ბავშვი უკვე მოდიოდა, ხო, იგივე ანუ მასპინძელი პოლონეთში სტუმრობდა, ესა სტუმრობდა მერე უკვე სტუმარს საქართველოდან საქართველოში. ეს რაც შეეხებოდა უშუალოდ შერჩევის პროცედურებს, თუ შერჩევასთან დაკავშირებით ყარა გაქვს რაიმე? აი, რა თქმა უნდა, მე პირველი კითხვა რაც დამებადა, ეს იყო საჯაროობა, ეს იყო დაცული თუ არა და ხელმისაწვდომობა ინფორმაციისა, რომ ესეთი პროექტი ხორციელდება. რაც შეგვეძლო, ყველაფერი იყო ხელმისაწვდომი მას. ეს რა თქმა უნდა, ხო, მე მესმის, რომ აი სოციალურ ფაქტორსაც უკავშირდება, იმიტომ რომ ხო ბევრი ოჯახი შეიძლება სურვილი ქონდეს და ბავშვაც, მაგრამ აი ეს მატერიალური შესაძლებლობა არ ქონდეს, რომ აი სხვა და უცხო სტუმარი რომ მიიღოს, მათ შორის აი ყოფითი პირობები, ბინა, სადაც ყოფა. ანუ პირველ ეტაპზე იგეგმებოდა რომ სტუმრები უნდა ჩამოსულიყვნენ მაისის თვეში, სამწუხაროდ იგი მიზეზების გამო ეს ჩვენ გადამოვიდა. ბინებსაც ნახულობდით? ანუ რა თქმა უნდა, ოჯახის შეფასება გავაკეთეთ ინდივიდუალურად. და ანუ საუკეთესო ქულები რომ ბავშვებს მათ დააკმაყოფილეს, ანუ კარგი უნარები ვინცა ჩვენა, საუკეთესო ქულები რომ ვინც მოაგროვა ამ ბავშვების ოჯახებს ინდივიდუალურად ვესტუმრეთ, სპეციალური კითხვარი შეფასების ფორმა ჰქონდა, თანამშრომლება ჩვენი სააგენტოსი ინდივიდუალურად თითოეულ ოჯახში მოიარეს, შეაფასეს მათი მდგომარეობა, გავესაუბრეთ მშობლებს არაერთხელ, რამდენად იყვნენ ისინი მზად იმისთვის, რომ ამ ყველა აქტივობაში ჩართულიყვნენ. აქტივობა და ჩვენი ქალაქის სახეც არის და პასუხისგებლობაც არის და მასპინძლობაც, ხო, ოდესაც მოდის ესეთ პროგრამა და მოდის სტუმარი, იმას შესაბამისი მასპინძლობაც უნდა, რა თქმა უნდა, რომ კაი შტაბეჭილებით და ეს თავის ქალაქში ის ბავშვი შეიძლება არასდროს არ შეგშლია. არა, ახლა რა თქმა უნდა, ოჯახიც უნდა შეირჩეს, იმიტომ რომ ეს საერთაშორისო ურთიერთობებია და ყველა ნიუანსი უნდა იყოს გათვალისწინებული. სოციალურ ფაქტორს რაც შეეხება, მე უკვე ცოტა მომგვიანებით, მას შემდეგ რაც ჩემი კოლეგა მაგდანა ისაუბრებს უშუალოდ საგანმანათლებლო პროგრამაზე, მე გეტყვით, სად გვაქვს კიდე რესურსი და რა რესურსი შეგვიძლია იმათვისაც შეიძლება ამ ეტაპზე არ მიეცათ საშუალება, სად შეუძლიათ რომელი პროგრამის ფარგლებში ჩაერთონ და მიიღონ ეს ამაზეც ვისაუბროთ აუცილებლად, რომ ქონდეს ჩვენს ინფორმაციის გავრცელებასაც შეუწყობს ხა. ანუ ასე შეირჩა ეს ბავშვები, მათი ოჯახები და პირველი ვიზიტი ჩვენი ბავშვებისა იყო პოლონეთში. ჩვენ უნდა გვემასპინძლა, თუმცა მათი სუბიექტური მიზეზის გამო რაღაცა ბილეთების დროულად შეძენა ვერ მოახერხა პოლონურმა მხარემ. გადავწყვიტეთ რომ საშუალება, ანუ თვითონ შემოგთავაზეს რომ პირველი ვიზიტი განეხორციელებინა გორის მუნიციპალიტეტს. ამ შემთხვევაში მაგდანას მიდა კითხო. კი, პასუხი. ჩვენი ბავშვები იქნა შერჩეული აქვს და გაემგზავრნენ პოლონეთში, სასნოვიეთში, აი ამ ქალაქში და აი რამდენი დღე გაჩერდნენ და რა იყო მათი პროგრამა და ამ პროექტის ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალები იქნება. ჩვენი ვიზიტის პერიოდი იყო სექტემბრის 22-29 რიცხვის ჩათვლით. ერთი კვირის განმავლობაში ვიმყოფებოდით. საგანმანათლებლო პროგრამა მათ ჰქონდათ ჩვენთვის წინასწარ გამოგზავნილი, სადაც გთხოვდნენ, რომ ძირითადი აქცენტი ჰქონდათ გაკეთებული ტრადიციებს შორის. გაცვლა ეს გაკეთება. ანუ პოლონური ტრადიციები რა იყო? ეს რომ გაეცნოთ ჩვენი ბავშვებისთვის მათი ისტორია და ტრადიციები. მათ მხრიდან ჩვენთვის მოთხოვნა, ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, რომ გაგვეკეთებინა რამოდენიმე პრეზენტაცია ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენს ტრადიციებზე, ჩვევებზე, ასევე თავად ქალაქზე, ჩვენი გორის მუნიციპალიტეტზე, წარგვედგინა ჩვენი ქალაქი, მოსახლეობა, შესანიშნაობები და მესამე პრეზენტაცია ეს ეხებოდა გარემოს დაცვას, ვინაიდან ერთ-ერთი კომპონენტი ამ პროგრამის იყო ბუნების გარემოს დაცვა. გამწვანების მინდა თქვა, რომ აი სანამ გაგრძელდება საუბარს, აი პოლონეთთან ჩვენ მრავალწლიანი ესეთი ურთიერთობები გააჩნია ჩვენს მუნიციპალიტეტს, მე ჯერ კიდევ კარგად მახსოვს 10 წლის უკან, როდესაც ომი მოხდა, პირველი ვინც საერთაშორისო დახმარება შემოიტანა ქალაქში, ვინც გაჭირებულ ადამიანებს ხელი გაუწოდა
აი მოგბედურებაში მოკუპაციის დროს, როდესაც რუსეთს ჰქონდა ჩვენი ქალაქი ოკუპირებული, იყო ზუსტად პოლონელი. პოლონეთი და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დიდი დახმარებები. ამასთან ერთად ომის შემდგომაც, ომის შედეგების რეაბილიტაციის დროს პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ თავისი პროგრამის აი პოლსკი პომოშის მეშვეობით უამრავი პროექტი განახორციელა ჩვენს მუნიციპალიტეტში, დაწყებული საბავშვო ბაღების რეაბილიტაციებით, სოფლის მეურნეობის მხარდაჭერით, კოოპერაციების შექმნით. უამრავი პროექტი იყო როგორც სოციალური, ესევე ინფრასტრუქტურული სოფლის მეურნეობასთან მიმართებაში და ჩვენ აი ჩვენს ქვეყანას განსაკუთრებით და თუმეტეს ჩვენს მუნიციპალიტეტს პოლონეთთან ძალიან ეს თბილი მრავალწლიანი კარგი ურთიერთობები გაგვაჩნია. მათ შორის ბევრი ქალაქიც არის პოლონური დამეგობრებული, მე ხლა ბიალისტოკი ვიცი, ვიცი გდანსკი და უამრავი ქალაქში ქალაქთან აქვს გორის მუნიციპალიტეტს კავშირი. რაც ძალიან მისასალმებელი და კარგია, ევროკავშირის ქვეყნებს შორის პოლონეთი არის ჩვენთვის განსაკუთრებულად გამორჩეული და მიუხედავად იმისა, რომ აი სტალინი არ უყვართ მაგალითად პოლონელებს, იმიტომ რომ სტალინთან მიმართებაში ძალიან ბევრი ცუდი რამ ახსენდებათ, ჩვენი ქალაქის და ქართულების მიმართ ყოველთვის კეთილგანწყობას და ეს კარგ ურთიერთობ დამოკიდებულებას იჩენენ. მათ შორის სხვათაშორის აი ევროკავშირის მისიაში პოლონური წარმომადგენლობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომელიც მონიტორინგს ახორციელებდა გორის მუნიციპალიტეტში. და ასე რომ აი პოლონეთის პრეზიდენტები ყოველთვის თბილ დამოკიდებულებას ახდენდნენ და მხარდაჭერას ახდენდნენ საქართველოსი აი საერთაშორისო ასპარეზზე და ესეთი ურთიერთობებიც, როდესაც ყოფით დონეზია, ოჯახებს შორის არის და ბავშვებს შორის არის, ძალიან ბევრი კარგი საქმის შემდგომში საწინდარია. აი მაგდან მე მინდა კითხვა, აი უშუალო პროგრამა ეს ერთი კვირის განმავლობაში ყოველდღურად რასაკეთებდნენ ჩვენი ბავშვები, რომლებიც იყვნენ ჩასულები პოლონეთში? მსგავსი ჩვენი პროგრამის შეეცადა საგანმანათლებლო ნაწილსაც და ერთ-ერთი კიდევ მთავარი ნაწილი ის იყო, რომ ამ დროის განმავლობაში ბავშვები თავის მობილურებზე და ასევე სპეციალური ვიდეო კამერათი ვიღებდით ფილმს, რომელსაც სახელწოდებით 2800 კილომეტრი სოსნოვეცსა და გორს შორის. ანუ ამ ფილმში იყო ფრაგმენტები, ნაჩვენები ის ერთი კვირის განმავლობაში ჩვენი იქ ყოფნის, ოჯახში თანაცხოვრების, ტრენინგზე ყოფნისას, რას და როგორ ვაკეთებდით, რომელიც შემდეგ ერთ დიდ ფილმში იქნა გადა მოთავსებული, ესე თქვა, გაერთიანებული და შემდეგ დივიდისკები და აი ყოველდღე ბავშვები ახლა თქვა ექსკურსიაზე დადიოდნენ თუ აი ყოველდღე ექსკურსიისთვის ჰქონდა ჩვენ თვითალკე დღე გამოყოფილი, ეს ერთ-ერთი იყო კრაკოვის ძველი ძველი სასახლე, მეფეების საძვალეც და ოც ექსკურსია იყო უზრუნველყოფილი, მშვენიერი ამინდიც კარგი შეკვეთა და ბავშვებმა ძალიან მოილხინეს. ანუ ის რეგიონი და მხარეც დაათვალიერეს ბავშვებმა და გაიცნეს უშუალოდ მათი ყოფა ცხოვრება. იყო აუშვიცის მუზეუმის დათვალიერება. აჰა, ანუ ძიმე მომენტი იყო, მაგრამ ფაშიზმის უიტყვენ კვალიც ნახეს პოლონეთში, რაც იყო. და ცხოვრობდნენ ოჯახებში თითოეული ეს 10 ბავშვი პოლონურ ოჯახში, მათ სახლებში. და ერთი კვირა მასპინძლდნენ პოლონელები. როგორც საკუთარ შვილებს ისეულიდნენ პოლონელი მასპინძლები, ყველანი კმაყოფილები იყვნენ. უბრალოდ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენმა ბავშვებმა აქედან ესეთი განზრახვა ჰქონდათ, რომ ქართული ტრადიციული სამზარეულო და რისი მომზადებას, ნუ ასაკილის საშუალებასაც აძლევდა. ტრადიციული კერძები. ტრადიციული კერძები მოემზადებინათ და ნუ ხაჭაპური, რა თქმა უნდა, ყველას მოემზადა. ჩვენ ვაშო ვიცოდი ხაჭაპურის გამოცხობა და ესეთი ქართული და აქედან ველიც, ანუ ინგრედიენტებიც კი აცაღებული გარანტია, რომ სათანადოდ წარდგენილი იყვნენ, წარედგინათ საქართველოს. მოდა სიმღერა, ცეკვა, ქართული ყველაფერიაც. შესაფერისია იგივე მასტერკლასი, ასე ვთქვათ, ჩაუტარეთ ჩვენთან გვერდში, როდესაც გვიმასპინძლებთ. აი გორის მასპინძლობაზე მინდა კითხოთ, ანუ ამ საპასუხო ვიზიტი იყო შემდგომ პოლონელი ბავშვების ამ სასნოვიეცის მაცხოვრებელი ბავშვებისა ჩვენთან გორში ქალაქში. აი რა პროგრამა ქონდათ უშუალოდ აქ ჩვენთან ეს ბავშვები, ისე ოჯახებში ცხოვრობდნენ? არა, აი მათი აი კულტურული და საგანმანათლებლო პროგრამა რა შემდგომარეობდა? საგანმანათლებლო პროგრამა იქნა შედგენილი ჩვენს მიერ სპეციალურად თბილისიდან მოწვეული ტრენერების მიერ. 4 დღის განმავლობაში მათ ჩაუტარეს მათ ტრენინგები დემოკრატიასთან დაკავშირებით, ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, და სათხდებოდა ეს ტრენინგების ჩატარება უშუალოდ მუნიციპალიტეტის ახალგაზრდულ ცენტრში, ზუხიშვილის ქუჩაზე და
ამისთვის დიდი მადლობა მინდა ვუთხრა კულტურისა და ტურიზმის განვითარების სააგენტოს, რომელმაც არამხოლოდ სივრცის გამოყოფით შეგვიწყო ხელი, არამედ ტრანსპორტირებაში, ახალგაზრდების ტრანსპორტირებაში, კულტურული პროგრამის ფარგლებში ძალიან დაგვეხმარნენ და რადგან მაინც მადლობას ვეუბნებით, ასევე დიდი მადლობა მინდა ვუთხრა კეთილმოწყობის სააგენტოს, აიპს, ასევე მუნიციპალურს, რომელმაც უზრუნველყო ჩვენი ახალგაზრდებისთვის ნერგები და გამწვანება. აა, გამწვანებს აქციაში ეკოლოგიურზე. სიმბოლურად გადავწყვიტეთ გამწვანების აქციის მოწყობა, სადაც ასევე სპეციალურად შეუკვეთეთ, ასე ვთქვათ, თაგები სახელი და გვარებით ქართველი და პოლონელი მონაწილეების და მათ, ასე ვთქვათ, სად დაგეთ ეს დოსუცკის სკვერზე? აა, წვიდაცკის სასახლეში. სკვერში. იცით რომ ეს სკვერი არის პოლონელების, პოლონელი საგარეო საქმეთა სამინისტროს და პოლონელი საელჩოს მიერ დიახლა ა ფინანსურად მათი უზრუნველყოფით მოხდა ამ სკვერის მოწყობა. ერთ-ერთი ლამაზი სკვერი შემატა ქალაქს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ სწორედ აქ ქართველ და პოლონელ ბავშვებს განეხორციელებინათ ეს გამწვანების აქცია. ძალიან კარგი. ანუ ეს ბავშვების დღეებიც ერთი კვირის განმავლობაში, პოლონელი ბავშვების დღეებიც დატვირთული იყო ესეთი საგანმანათლებლო პროგრამით და მათ შორის შემეცნება ექსკურსიაზეც ეყოლებოდათ სადმე ალბათ. ექსკურსიას რაც შეეხება, ყავდა გორის მუნიციპალიტეტის ფარგლებში, რისი მონახულებაც შეიძლებოდა, ეს იყო უფლის ციხე, ეთნოგრაფიული მუზეუმი გორის ციხეზე, აყვანეც და გორიჯვარზე. გორიჯვარზე? და ასევე ცალკე თქონდა გამოყოფილი ოჯახის დღე, მასპინძელი ოჯახების დღე და გადაწყვიტეს შობლებმა, რომ ერთიანი ექსკურსია მოგვეწყო, რომ ესე არ გამოსულიყო, რომ ყველას მიეღო მონაწილეობა და ყველანი ერთად წავსულიყავით. აქედან გამომდინარე დავათვალიერეთ ძველი თბილისი, მცხეთა, რა თქმა უნდა, და შემდეგ დავბრუნდით გორში. ძალიან კარგი. მარტო მე მინდა კითხო, ეს ხლა ერთჯერადი აქცია იყო, ერთჯერადი პროგრამაა თუ აი კიდე შემდგომშიც დაგეგებილია ამ ქალაქთან, სასნოვიეთთან ესეთი ურთიერთობა და ბავშვების გაცვლა? როგორც მოგახსენება, ჩვენ ძირითადი ფინანსური რესურსი დამოკიდებული არის მუნიციპალიტეტზე და მუნიციპალიტეტის ფინანსური მგზავრობა ამ ბავშვებისა თვითონ ქართველი მხარის მგზავრობის ხარჯი უზრუნველყოფილი იყო გორის მუნიციპალიტეტისგან მიღებული სუბსიდიის ფარგლებში, რაც აგეთო. ანუ ოჯახებს არ გაუღიათ ეს ტრანსპორტირების ხარჯი, ბილეთები პოლონეთში, საქართველოდან პოლონეთამდე და უკან უზრუნველყოფილი იყო ჩვენს მიერ სუბსიდიის ფარგლებში. პოლონური მხარის ბილეთები უზრუნველყოფილი იყო პოლონური ოჯახების მხრიდან, თუმცა აქ აქტივობები, რაც დაიგეგმა, იგივე ტრენერების ანაზღაურება, იგივე თქვათ მათი კვების უზრუნველყოფა, ეს რა თქმა უნდა ჩვენს მიერ იყო ორგანიზებული ყველაფერი სააგენტოს მხრიდან და ძალიან გვეხმარებოდა ამ მხრივ გორის მუნიციპალიტეტის მერიაც. იმიტომ რომ მათი ნებართვის გარეშე ფაქტიურად შეუძლებელი იქნა სააგენტოს ერთ-ერთი ძირითადი ფინანსაპელი ნახოთ გორის მუნიციპალიტეტის მერია. ეს რაც შეეხებოდა ფინანსურ რესურსებს. აი მომავალში თუ იგეგმება ეს თემა და 2019 წელსაც. ო დიახა, ესე იგი იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ფიქრობდით რომ ვუყურებთ როგორი განვითარებული არის სასკოლო ცხოვრება პოლონეთში ამ მიმართულებით, ანუ სკოლის საგაკვეთილო პროგრამის მიერ, ხო? ანუ რა შეუძლია სკოლას შესთავაზოს და რატომღაც ჩვენს გვაქვს დიდი სურვილი რომ ქართული სკოლებიც მალე დადგნენ იმ განვითარების იმ ეტაპზე გადავიდნენ, როდესაც სკოლები თვითონ შეძლებენ ხარი დაუჭირონ მსგავს ტიპის აქტივობებს და როდესაც ჩვენთან პოლონელი ბავშვები, რა თქმა უნდა, მარტო არ ჩამოსულან, მათ ახლდათთან თავის პედაგოგები, თხოვეთ გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრს და ძალიან მოკლე ვადაში შეძლო ინფორმაციის გავრცელება. პედაგოგები შევახვედრეთ, პოლონელი პედაგოგები შევახვედრეთ ჩვენ საჯარო სკოლის და კერძო სკოლის რამოდენიმე დირექციის წარმომადგენელს და შეთანხმდნენ, როგორ შეუძლიათ ითანამშრომლონ 2019
წელში უშუალოდ უკვე სკოლებმა ჩვენგან დამოუკიდებლად რომ იქნება და არის პოტენციალი და რესურსი იმისა რომ სააგენტოს გვერდის ავლით თვითონ სკოლებმა არა მხოლოდ ასეთი საგანმანათლებლო კულტურული გაცვლითი პროგრამის მიღმა არამედ თემატურადაც შეძლონ თანამშრომლობა. ეს უშუალოდ სასნოვეცის აი ამ სკოლასთან თანამშრომლობას რაც შეეხება. თუმცა წეღან თქვენ შეკითხვაზე გითხარით რომ მოგვიანებით ვიტყოდი რა რესურსი არსებობს იმ ბავშვებისთვის და იმ ოჯახებისთვის, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა მასპინძლობა გაუწიოს ოჯახს, ბავშვ პოლონურ მხარეს. ჩვენ უკვე მე 3 წელი ზედიზედ პოლონეთის სხვა მუნიციპალიტეტის სტაროგარდი ასეთი არის ასეთი სასოფლო სამეურნეო კოლეჯი არის ბოლესლოვოში. ეს ბოლესლოვო მასპინძლობს ყოველწლიურად ბიზნეს კვირაულს. ბიზნეს კვირაული ორგანიზებული არის ერთ-ერთი არის ვაშინგტონის ბიზნეს კვირაული ასეთი პროგრამის ანალოგი პოლონეთში რაც ხორციელდება. ამ პროგრამას უძღვებიან ავიაკომპანია ბოინგის თანამშრომლები, რომლებიც ერთი კვირის განმავლობაში აი ამ სასოფლო სამეურნეო კოლეჯში არსებულ საერთო საცხოვრებლის ბაზაზე ბავშვებს ასწავლიან ბიზნესის და მარკეტინგის საბაზო უნარებს, რომლის გამოყენებაც რა თქმა უნდა მათ შეუძლიათ რეალურ ცხოვრებაში. აი ეს პროგრამა აძლევს საშუალებას გორის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს, ბავშვებს, ახალგაზრდებს 14-დან 18 წლამდე რომ მსგავსი უნარები განივითარონ, თუ კი ისინი არიან თავის თავს ხედავენ ბიზნეს სექტორში, თუ კი ისინი არიან დაინტერესებული. ამისათვის ჩვენ ყოველწლიურად გორის მუნიციპალიტეტის მერია და სააგენტო აღწელებს ინფორმაციას, აგროვებს აპლიკაციებს, ატარებს გასაუბრებას, რომ მოხდეს ბავშვების შერჩევა. ეხლა იქ ოჯახის კომპონენტი ნაკლებად არის ხოლმე ჩართული, იქიდან გამომდინარე, რომ წინა 3 წლის განმავლობაში ფაქტურად ხარჯების უზრუნველყოფა მხოლოდ ტრანსპორტირების ხარჯი იყო გასაღები და ხარჯების უზრუნველყოფას სააგენტო აკეთებდა ძირითად ნაწილს მაინც. ანუ რამდენ ბავშვია საუბარი? წელს შეგვპირდნენ, რომ 2019-ში მოგცემენ 4 ბავშვის კვოტას, ანუ პირველ წელს ქონდა 4 ბავშვი, მეორე წელსაც ქონდა 4 ბავშვი, წელს ქონდა 3 ბავშვის რესურსი, 3 ბავშვი ყავდა გაშვებული და 2019-ში გვკვირდებიან 4 ბავშვის ანუ 4 ბავშვისთვის ადგილს ბოლესლოვოში. და ვფიქრობ, რომ ეს არის საუკეთო შესაძლებლობა ბავშვებისთვის და ახალგაზრდებისთვის. ახლა, როდესაც საუბრობთ ამ პროგრამებზე, მინდა აღვნიშნო, რომ ორივე პროგრამაში ინგლისური ენის ცოდნა, საკომუნიკაციო უნარები არის აუცილებელი და გადამწყვეტი. კი, ადრე პოლონეთში ჩაოლებრა და მზაობა იმის არის, მაგრამ ახლა ინგლისური ენა საერთაშორისო ენა, რომლის ცოდნა ბავშვებს მოეთხოვება ყველანაირად. ანუ აქედან გამომდინარე, ხო, და მზაობა იმისა, რომ ანუ ასაკთან ერთად შესაძლებელია იყოს ახალგაზრდა კარგი უნარების მქონე, მაგრამ სალაპარაკო საკომუნიკაციო უნარების მქონე, მაგრამ აი ის რასაც თავაზობ ბავშვ იმის მიღების მზაობა უნდა კონტეს. იქიდან გამომდინარე, რომ სულ თუ არაფერი 4-5 დღე მაინც ოჯახიდან შორს უნდა იცხოვროს სულ სხვა გარემოში და აი ამისთვის ემოციურად, ფსიქოლოგიურად უნდა იყოს მზად. აი ესეც გასათვალისწინებელი კომპონენტია. ნებისმიერი შემოთავაზება რაც შეიძლება რომ ახალგაზრდებზე იყოს და მუნიციპალიტეტმა განახორციელოს, ჩვენ ყოველთვის გვაქვს მხარდაჭერა გორის მუნიციპალიტეტის მერიის მხრიდან და ყოველთვის ვცდილობთ რომ ეს ინფორმაცია გავავრცელოთ ჩვენს მუნიციპალიტეტში და მივცეთ ახალგაზრდებს საშუალება რომ მიიღონ მონაწილეობა და რაც შეიძლება მეტი გამოცდილება მოაგროვონ. ძალიან კარგი, ანუ ახალგაზრდული მიმართულება იქით წელსაც გვექნება ესეთი სახით რომელიც თქვი და იქაც ეს ძღია იქნება ეს ინფორმაცია გავრცელდება და აი წლის რომელ ხან დროს იქნება ეს ავარია? ძირითადად გაზაფხულზე გვაძლევენ ხოლმე, როგორც კი დაგვიდასტურებს პოლონური მხარე რომ ჩანიშნა თარიღი ბანაკის, იქ როგორც გითხარით აი ხა მაგალითად ბოლესლოვოს ბიზნეს კვირაულის შემთხვევაში სპეციალისტები ვინც ბავშვებს აქტივობებს უტარებენ არიან
Компания Boeing-ის თანამშრომლები, რომლებიც ამას მოხალისეობრივად აკეთებენ, როგორც კი პოლონური მხარე გვეტყვის, როდის ელოდება სპეციალისტებს, რომლებიც უწევენ ხოლმე ფასილიტაციას, ჩვენ ეგრევე ვიწყებთ უკვე განაცხადის გავრცელებას, ინფორმაციის გავრცელებას, რომ გვაქვს საშუალება პროგრამაში მონაწილეობის, ასეთ პროგრამაში ჩავართოთ და მონაწილეობის საშუალებას ვაძლევთ ახალგაზრდებს და ნუ კრიტერიუმებსაც რა თქმა უნდა ვაცნობებთ, რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილოთ. აი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ახალგაზრდული პოლიტიკა და ბავშვების აღზრდა, მათ შორის აი ბავშვთა ტურიზმი, ბავშვთა განათლება, ბანაკებიც. აი სამწუხაროდ აი წლებია გულში აღარ კეთდება საბავშვო ბანაკი, ვატანის ხეობაში მას თავისი მიზეზები და პრობლემები აქვს, მაგრამ ესეთი ბანაკიც რო აღდგეს და მათ შორის ამ ბანაკში უცხოელი ბავშვებიც რო ჩამოვიდნენ, ძალიან კარგი იქნება ზაფხულის განმავლობაში, თუნდაც 10 დღე იქნება თუ ერთი კვირა, ესეც კარგია და უშუალოდ სააგენტოს ამ მიმართულებით არ აქვს რამე დაგეგმები. აი, ვიწროთ ესე ჭრილით რა ვთქვათ, მაინც და მაინც ბანაკების მოწყობა უზრუნველყოს არასამწუხაროდ და პრინციპში გორის მუნიციპალიტეტში არის რამოდენიმე სააგენტო. კი, ბაშო, ტურიზმის განვითარების სააგენტო და ახალგაზრდული მიმართულებაც საკმაოდ კარგად აქვს განვითარებული და ჩვენ არ გვინდა რომ ვიღაც გადაუფაროთ. თუმცა არც ის არ გვინდა რომ ის რაც თავისუფალი რესურსია არ გამოვიყენოთ და ვცდილობთ რომ რაღაცა ბალანსი დავიცვათ. თუ კი რაიმე რესურსი მოგვეცემა რომ რამე გავაკეთოთ მუნიციპალიტეტში, რა თქმა უნდა მზადვართ ამისთვის რომ გავაკეთოთ. ერთადერთი მინდა რომ ჩვენს მშობლებს და ოჯახებს ვინც წელს მასპინძლობა გაუწია ჩვენს პოლონურ მხარეს, მადლობა გუთხრათ, კი ამის საშუალებას მოგცემთ, მადლობა იმ დაუღალავი შრომისთვის, იმიტომ რომ დამიჯერეთ და ალბათ თითოეულ თქვენთაგან სკოლიათ. მე მედი მაქვს რომ ოჯახში წავიდოდნენ ეს ბავშვები აქედან, ჩემი ქალაქიდან. ხან მადლობას წერილი რა თქმა უნდა მივიღეთ პოლონური მხარისაგან. ეს ბავშვები ინდივიდუალურად ვიდრე პროგრამაში, ანუ ვიდრე წავიდოდნენ პოლონეთში, მანამდეც მოხდა მათთვის სივრცის შექმნა, ვირტუალური სივრცის შექმნა სოციალური ქსელების დახმარებით და ურთიერთობდნენ ერთმანეთთან, ასევე ვიცი რომ აგრძელებენ ურთიერთობას ისევ ერთმანეთთან, ამის რესურსი მათ აქვს. ეს კავშირები და ეს ურთიერთობა ბევრი კარგი საქმის საწინდარი იქნება მომავალშიც, რა თქმა უნდა, ამ ბავშვებს შორის და ჩვენ ქალაქებს შორის, მათ შორის. ბატონო, თუ ნუ შემიძლია ვთქვა რომ სტრატეგიული განვითარების სააგენტო აქტიურად ეძებს ნებისმიერ საშუალებას, რომელიც მოგცემს იმის ანუ ნებისმიერ რესურს, რომელიც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ნაკლები დანახარჯით, მაქსიმალური შედეგი დავდოთ. ამასთან დაკავშირებითაც მინდოდა მეთქვა რომ თქვენი სააგენტოს ერთ-ერთი პრიორიტეტი და მიმართულება სხვადასხვა ქალაქისთვის დონორების მოძიებას, საგრანტო კონკურსებში მონაწილეობას, დაფინანსების მოპოვება, მათ შორის ევროკავშირისა და სხვადასხვა ფონდებზე ხელისწვდომა, ამის მხრივ თუ რა მუშაობა მიმდინარეობს ამ წუთში? გვაქვს გაგზავნილი რამოდენიმე განაცხადი, ზუსტად პასუხს ნუ წელს ნაკლებად ველოდებით, ალბათ უფრო 2019 დეკემბრის ბოლოდან უკვე 2019 წლის გაზაფხულამდე მოკვია რამოდენიმე. აბა ეს სადღაც განაცხადები შეტანილი და რა სავარაუდოდ რა შეიძლება იყოს კარგი ამბავი ჩვენთვის, აი ანუ რა შეგვაქვს რამე პროექტებში გვაქვს მონაწილეობა მიღებული? განაცხადები გვაქვს, არის ასეთი კონკურსი გამოცხადებული ევროკავშირის მიერ, ეს არის შავი ზღვის აუზის ქვეყნებისათვის, საზღვრის ანუ საზღვრის მიღმა მუნიციპალიტეტებისთვის და მუნიციპალიტეტი ჩართულია ერთ-ერთ პროექტში. საზღვრის მიღმაში რა იგულისხმება? ეს არის მაგალითად საქართველო აღმოსავლეთ პარტნიორობის რომელიმე ქვეყანასთან პარტნიორობით რო წარადგენს პროექტს და ასეთი ევროკავშირის ფონდებში. ევროკავშირში დიახ. ასეთი პროგრამის ფარგლებში თანამშრომლობთ ერთ-ერთ უკრაინულ ქალაქთან, მუნიციპალიტეტთან, არასამთავრობო ორგანიზაციასთან და მათთან პარტნიორობით მუშაობთ განაცხადის შემუშავებაზე, ფორმირებაზე და ამ. და ჩვენი მხრიდან რა იდეა იქნება შეთავაზებული ევროკავშირისთვის? ამ კონკრეტულ განაცხადში ძირითადად ტურიზმის განვითარების ხელშეწყობაზე არის საუბარი, ტრადიციული სამზარეულოს პოპულარიზაცია და თანამედროვე მეთოდოლოგიის გამოყენებით როგორ უნდა მოხდეს ტრადიციების შენარჩუნება, მაგრამ თანამედროვე გამოწვევებს რო უპასუხოთ ისე აი ამ მიმართულებით არის. ეს კონკრეტული საგრანტო განაცხადი, გვაქვს საგრანტო განაცხადი შეტანილი პარტნიორობით უშუალოდ სააგენტოს ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციასთან,
ესე იგი ეს პროექტი თვალისწინებს ერთ-ერთ გორის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ საბავშვო ბაღისათვის განახლებადი ალტერნატიული ენერგიის სისტემის გათბობის სისტემის მოწყობაზე. ნახოთ ველოდებით რომ ამის შესახებ პასუხი შეიძლება დეკემბრის ბოლოს მოგვივიდეს და იმედი მაქრო წარმატებულები იქნებით. გვაქვს განაცხადი გაკეთებული იაპონიის საელჩოში, სადაც გვჭირდება თქვა ექსკავატორ დამტვირთველი მუნიციპალიტეტს ესაჭიროება და კი, ინფრასტრუქტურა მოწყობილია, ტექნიკის მხრივაც ნამდვილად. კარგი ვარგა, პარკი გასაახლებელია. იქეთ რომ წარმოიდგინეთ, მე როგორც ვთქვი, ამის საჭიროებას და პრობლემას განიცდის, რასაც ქვია ტექნიკა, რომელიც მართლა მოძველებულია და ქალაქის ინფრასტრუქტურის მოსავლელად ნამდვილად არ ყოფნით და რა ვიცი, ამ მიმართულებით ხო ერთობლივად ვფიქრობ კიდე უშუალოდ სააგენტო მერიისგან დამოუკიდებლად, მაგრამ მერიასთან შეთანხმებით ვცდილობთ რომ ეხლა უკვე დავიწყოთ მოგეხსენებათ რომ სულ ბოლო ერთი კვირის წინა კვირის ასაკითხი არის ეს და ალბათ ამაზე დამატებით შეგვიძლია ვისაუბროთ. მუნიციპალიტეტმა შეიმუშავა ეკონომიკური განვითარების ორწლიანი სამოქმედო გეგმა, რომელიც მოწონებული არის სოფლიო ბანკის მიერ და ამასთან დაკავშირებითაც რა და როგორც უნდა გავაკეთოთ პრეზენტაციები გამოიყენება მერია. ანუ სოფლიო ბანკიდან ეს ჯერ პრეზენტაცია მის არ გაკეთებულა, მაგრამ შესაძლებელია ფინანსური რესურსის მიღება ამ დიგიტალურ გამოდინარე. ზუსტად დეტალურად ამ ეტაპზე ვერ გეტყვით, მაგრამ პრეზენტაციის დროს გვექნება საშუალება, მერიას ექნება საშუალება ამის შესახებ დეტალურად. ეს ძალიან კარგი იქნება სხვადასხვა მუშაობს ამ გეგმაზე ჩვენს ტელევიზიის მეშვეობით, რომ მოხდეს ამ გეგმის გაშუქება და ფართო საზოგადოებისთვის გაცნობა. აუცილებლად ყველა მედია საშუალებას მუნიციპალიტეტის და რეგიონში მოქმედს ამის შესახებ ვაცნობ და თვითონ საჭიროებიდან გამომდინარე ჩათვალონ უნდა დაესწრონ თუ არა. შეგვიძლია რომ ამაზე მოგვიანებით პრეზენტაციის დროს მოკლედ მივაწვით ინფორმაციას და თვითონ გადაწყვიტონ. არის აქტივობები, რომლებიც უნდა განხორციელდეს ამ გეგმის შესასრულებლად და აი ამ გეგმაზე დაყრდნობით ჩვენ უკვე დავიწყეთ მზადება რაღაცა საპროექტო განაცხადების, რასაც ასევე შევთავაზებთ და წარუდგენთ დონორ ორგანიზაციებს. ძალიან კარგი, ესე იგი ვიქითი გეგმები გვაქვს. გეგმები არის. სამოქმედო გეგმები. მუშაობაც მიმდინარეობს და იმედს გამოვთქვამთ, რომ 2019 წელი უფრო ნაყოფიერი და უფრო შედეგის მომტანი იქნება ამ წელს შედარებით. მაგრამ თავარია რომ ამ ხრივ რაღაც ნაბიჯები გადადგმულია, საკონკურსო განაცხადები გაკეთებულია, ეგრეთს ევროკავშირთანაც თანამშრომლობთ ჩვენ და ევროკავშირი ერთ-ერთი დიდი დონორი და ჩვენი როიტგენ დაფინანსებელია და იმედია რომ მისი პროექტები ყველაფერი განხორციელდება და რაც შეიძლება მეტი დაფინანსება წამოვა ჩვენს ქალაქში კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროგრამების თუ სოციალური პროექტების მოგვარების მხრივ. ამას იმედია გამოვთქვათ. იმედია ასე იქნება კიდ წელს. ძალიან დიდი მადლობა მაგდა, ძალიან კარგი პროგრამაზე გვესაუბრეთ შენ და მაგდანა. და რა მე იმედი მაქვს რომ ეს ბავშვების თანამშრომლობაც გაიზრდება, უფრო მეტი ევროპელი ოჯახი და ახალგაზრდა გაგვიცნობს ჩვენ ქალაქს და უფრო მეტი ტურისტი შეემატება. სხვადასხვა ტურისტების რაოდენობა ჩვენს ქალაქში პოლონეთიდან ძალიან დიდია, სააგენტოც არის გახსნილი ტურისტული, რომელსაც უშუალოდ ჩამოყავს პოლონელი ტურისტები ჩვენს ქალაქში. და ეს ძალიან უწყობს ხელს ეს უთიერთობა. პროგრამების ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ თქვა ცნობადობა მუნიციპალიტეტისა საერთაშორისო მასშტაბით გაიზარდოს, ხო? აქედან გამომდინარე, ხო, აქედან წასული 10 ბავშვიდან შეიძლება 2-3 ოჯახი მაინც მინიმუმ ერმის გვესტუმროს, ეს უკვე ქალაქისთვის შემოსავალი არის, აქედან გადია. უფასო რეკლამა, არაპირდაპირი რეკლამა. რაც აუცილებელია მე. საიმიჯო კლიპიც უნდა იქნეს გადაღებული, საიმიჯო კლიპები უნდა გავიდეს უცხოეთში, უნდა ჯერ ტელევიზიის, ინტერნეტის მეშვეობით უნდა გაგვიცნოს ხალხმა, რომ თელსოფლიოში რომ სურვილი გაუჩნდეთ, რომ ჩამოვიდნენ ჩვენ ქალაქში და ჩვენც ღირსეულად უნდა უმასპინძლოთ. პირველ რიგში ინფრასტრუქტურა უნდა ქონდეს განვითარებული, სანახაობა უნდა ქონდეს და მათ შორის აი ეს მიყვანისა და ნახვის რესურსებიც უნდა გაგვაჩნდეს, აწყობილი რომ იყოს სისტემა ტურისტული, რასაც ქვია ინფრასტრუქტურა და ეს მთლიანად ეს კერძო სტრუქტურებიც ჩართული ამაში რა თქმა უნდა და ეს სამუშაო ადგილებია და დიდი კაპიტალის შემოსვლის საფუძველია ჩვენს ქალაქში და დასაქმება ელემენტარულად. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო საუბარი ქონდა, იმ წარმატებებს გისურვებთ, უფრო მეტ რო იყვიან წარმატებებს, უფრო მეტი ახალგაზრდულ პროექტებს და უფრო მეტ სიკეთეს ჩვენი საერთო ინტერესისტვის, რომელსაც ეს ქალაქი ქვია და ჩვენი გორის მუნიციპალიტეტი. ჩვენ ის გადაგვწენია რომ დავემშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი დროც იწურება უკვე.
და რომელიც შეხვედრამდე კარგი საქმეებს. Მადლობა თქვენს მოგზანებისთვის. პატრიცელო ტელემაყურებლებო, ერთიშეკო გადაცემა თავისუფალი სივრცე. მე კახატოლიაშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ გორის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ქალბატონი მარტა ბიბილაშვილი და სააგენტოს მთავარი სპეციალისტი ქალბატონი მაგდანა ჩიტაძე. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე.